კოლეგებო, დღის წესრიგი დარიგებული გაქვთ. დღის წესრიგით გათვალისწინებულია 5 საკითხის განხილვა. დღის წესრიგის გარშემო პროცედურული კითხვები თუ გაქვთ რაიმე? არა, მადლობა. მაშ კოლეგებო, ბატონ ლაშა, კენჭი უყაროთ წარმოდგენილ დღის წესრიგს. მომხრე წინააღმდეგი არავინ. ვაძლობ, დღის წესრიგი დამტკიცებულია. სანამ დავიწყებთ საკითხების განხილვას, გაქვთ განცხადებების უფლება და გთხოვთ დაიცვათ რეგლამენტი. თუ გაქვთ სურვილი, თორე დავიწყებ. დიახ, ბატონო არჩილ ბრძანეთ და ბატონი რაულის შემდეგ. მოგესალმებით ბატონო კოლეგებო. ბატონო არჩილ, მოგესალმებით. მე ხშირ შემთხვევაში მიწევს ერთ და იგივე საკითხების განმეორება და ბოლოს რეგლამენტით მე მინდა მოგახსენოთ, რომ განმეორება არ უნდა მომიწიოს წესით. ეხლა სხვა საკითხები შევეცდები, რომ 3 წუთში ჩავედიო. ისევ და ისევ თაბანის დასახლებაში წყობრიდან გამოსული სახლების გადახდილია სახურავი, წყობრიდან არის გამოსული. ადამიანებს თანადაფინანსების წესით შეტანილი აქვთ განცხადება და მოწესრიგებულია მათი მხრიდან ეს საქმე. 1 წელია პასუხს ვერ ღებულობენ. ეს გახლავთ ბარაკის ტიპის დასახლებები, რომ არის 2 სართულიანი, 3 სართულიანი სახლები. თქოთ მიაქციოთ ყურადღება. გარდა ამისა, ქუჩაში ძალიან დიდ დისკომფორტს უქმნის როგორც დამსვენებელს, ასევე ადგილობრივებს, ისედაც სახლები გადმოსულია სავალ ნაწილში, მაღალსართულიანი სახლები, როგორც სიცხეშიც წვიმს გარეთ კონდიციონერებს გულისხმობ მე გამაგრილებლებს. ამაზე ადრე იყო რეგულაციები დაწესებული და გთხოვთ, რომ ამას მიაქციოთ ყურადღება, რომ არ ერთ ადამიანმა შემახსენა მე ნაცნობი. მოსაცდელები მინდა აღვნიშნო ეგრეთ წოდებული ასტანოუღები. გაკეთა ზოგიერთ ადგილებზე ჯერ კიდე არ არის გაკეთებული, სადაც გაკეთა არის უხარისხო და ძალიან ცუდი კონსტრუქცია. და იქ ფაქტიურად იშლება იქ მოსაცდელის შიდა ნაწილები იშლება. ამით კარგად მიაქციეთ ყურადღება და დაინახავთ. ქუჩებში არის, ბატონო არჩილ, თქოთ შესაბამის სამსახურებს დაავალოთ, ქუჩებში არის უკვე გადაჭედილი ეგრეთ წოდებული ბარიერები თვითნებურად განთავსებული, სადაც იმტრევა მანქანები, ველოსიპედით მოსიარულე ადამიანები და ასე შემდეგ. ეხლა მე რეგლამენტიდან გამომდინარე მინდა თქვა, პაციონო თავმჯდომარემ, ძალიან გთხოვთ, რომ კონტროლზე აიყვანოთ და მიაქციოთ ყურადღება. ჩემს მიერ ნებისმიერ დაყენებული საკითხი არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი, როგორც ქალაქისთვის, ასევე მოსახლეობისათვის. ეს საკითხები რეგლამენტში არის გაწერილი, რომ ჩემს მიერ დასმული კითხვები შესაბამის სამსახურების მიმართ, მუნიციპალიტეტის სამსახურების მიმართ, მე არ გულისხმობ წერილობითი პასუხი, დასმული კითხვები უნდა იყოს აუცილებლად კონტროლზე აყვანილი და მე უნდა მივიღო პასუხი ერთ შემთხვევაში, ერთი კვირის ვადაში, თუ არის რთული კატეგორიის საკითხი შესწავლის მიზნით დაჭირდება 10 დღე და აქ დასმულ კითხვას უნდა მომცენ პასუხი 3 დღის ვადაში. 3 წელია მე საკითხებს ვსვამ, ჯერ წერილობითი პასუხი მე არ მიმიღია. მე უნდა მივიღო ეს წერილობითი პასუხი კანცელარიის გავლით, რომ მე ის დავარწმუნო დაინტერესებული პირი და მიუტანო ვაჩვენო და ასე შემდეგ. გთხოვთ, რომ მიაქციოთ ყურადღება. მე დეპუტატის მიერ დასმულ კითხვას გთხოვთ მიაქციოთ ყურადღება. ჩვენ ენის მომტანი ხალხი არა ვართ, ჩვენ ხალხის მიერ ნდობით აღჭურვილი პირი ვართ და მათი ინტერესებიდან გამომდინარე ჩვენ ვალდებული ვართ დავაყენოთ საკითხები, თქვენ ვალდებული ხართ მივიღოთ თქვენსგან პასუხი. მადლობთ. ბატონო რაულ ბრძანეთ და შემდეგ ბატონი მირდატი. მოგესალმებით, პატივისცემულო კოლეგებო, ბატონო მერო, ძვირფასო დამსწრე საზოგადოება. ჩვენთვის ყველასათვის მნიშვნელოვანია ის საკითხი, რომ ქალაქში პრაქტიკულად საცობები აწუხებს ჩვენს მოსახლეობას და ამაზე ინტენსიურად მიმდინარეობს მუშაობა ჩვენი სამსახურების მხრიდან. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ რუსთაველის ქუჩა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე გამტარიანი ქუჩა და ძალიან ასე ვთქვათ ტურისტული ზოლია. დელფინარიუმთან ვინც მანქანით მოძრაობთ, ხშირად შეხვდებით, რომ პრაქტიკულად იქ არის ქვეითად გადასასვლელი და
პრაქტიკულად მუდმივად არის საცობი შექმნილი, იმიტომ რომ მანქანები მიდის ნაკადი ქვეითად მოსიარულეებისა და პრაქტიკულად ის ტერიტორია არის პარალიზებული. ამიტომ ჩემი ინიციატივა იქნება, ჩემი მომართვა იქნება ბატონო არჩილ, რომ შესაძლებელი თუ არის, რომ მან საჰაერო, ასე ვთქვათ, გადასასვლელი ხიდი გაკეთდეს, რომ აღარ შებრკოლდეს ავტომანქანების მოძრაობა და აქეთ უნივერსიტეტამდე საცობი არ შეიქმნას. მე ვფიქრობ, რომ ეს არ იქნება ძალიან დიდ ხარჯებთან დაკავშირებული და მნიშვნელოვანი იქნება ქალაქისთვის, რომ ეს რუსთაველის ქუჩა პრაქტიკულად განიტვირთოს ამ ნაწილში. ეს ერთი საკითხი. მეორე საკითხი არის, რომ ქალაქში უკვე ხშირად შეხვდები ავტომანქანებს, რომლებიც არის გაუმართავი და პრაქტიკულად მათი გამონაბოლქვი აზიანებს ქალაქის, ასე ვთქვათ, ჰაერს, აბინძურებს ჰაერს. ამიტომ მე ვთხოვთ, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, საპატრულო სამსახურებს მივმართოთ, რომ ბოლო პერიოდში რატომღაც ეს საკითხი არის ძალიან მოშვებული და მაქსიმალურად ეფექტიანად იმუშაონ, რომ ქალაქში ძალიან ნაკლები იყოს ასეთი მანქანა, რომელიც აბინძურებს ჰაერს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეკოლოგია და ეკოლოგიური სისტემა ქალაქის და ისიც რომ გადატვირთულია ქალაქი და ესეც ემატება ძალიან ცუდია და ვფიქრობ, რომ ეს არის ადვილად გადასაწყვეტი საკითხი, თუ ესერად მოახდენენ არსებული სამსახურები, საპატრულო სამსახურები თავიანთ საქმეს. დიდი მადლობა. მადლობთ. ბატონო მირდატ ბრძანეთ. მოგესალმებით კოლეგებო, ასევე წარმატებულ დღეს გესურვებთ. დღეს მნიშვნელოვან საკითხს ვიხილავთ, როგორც იქნა დაადგა საშველი და ქალაქ ბათუმის ბიუჯეტი შემოვიდა ამდენ ხნიანი მოთხოვნის შემდეგ. თუმცა როგორც მოსალოდნელი იყო, მთელი ეს პრობლემები COVID-19-ს დაბრალდა, გასაგებია არა მარტო ეს პრობლემები, არამედ მთელი 8 წლის განმავლობაში ქართული ოცნების ხელისუფლებამ რა პრობლემებიც შექმნა ეკონომიკური მიმართულებით, ეხლა ცდილობს რომ ყველაფერი COVID-19-ს დააბრალოს. თუმცა მე ის მინდა შევახსენო საზოგადოებას და თითოეულ კოლეგას ჩემსას, რომ როდესაც ჩვენ საუბრობდით აქ წარმოდგენილი იქნა ანტიკრიზისული გეგმა და მთელი რიგ ღონისძიებებზე საუბრობდით, რაზეც ერთი წუთითაც თავი არ შეიწუხა ქართული ოცნების უმრავლესობის არც ერთმა წარმომადგენელმა და დღეს წარმოდგენილ ბიუჯეტთან ეხლა შემდგომ კონკრეტულად რას ხმარდება, ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პოსტკრიზისული გეგმაც არ გაგვაჩნია, უბრალოდ ფორმალობით იმისათვის, რომ რაღაც კანონის მოთხოვნები დაგვეცვა, ამას ემსახურება ბიუჯეტი. მნიშვნელოვანი საკითხი მე მაინტერესებს დღეს, რა თქმა უნდა, მომხსენებელსაც დავსვამ კითხვას, მაგრამ პოლიტიკურ განცხადებებში უნდა ვთქვათ, რომ თვითმმართველობა ჩვენი ეს საკრებულო და ზოგადად თვითმმართველობა თუ არ მიმართული ამ ქალაქელების კეთილდღეობისთვის, რა ნაბიჯები გადაიდგა იმისთვის, რომ დღეს წარმოდგენილ პროექტში ჩვენ ვერ ვხედავთ ვერც ერთ თეთრს ცენტრალური ბიუჯეტიდან, რომელიც შეიძლებოდა ტრანსფერის სახით მიეღო ბათუმს. მაშინ, როდესაც საუბრობდით და ჩემს მიერ წარმოდგენილ წინადადებებში იყო საუბარი, რომ მივმართოთ წინადადებები ცენტრალურ ხელისუფლებას, რაზეც სასაცილოდ არ გეყოთ აქ უმრავლესობას და საუბრობდით, რომ ჩვენ კომპეტენციას არ განეკუთვნება და ასე შემდეგ. მე მაინტერესებს, რატომ არ გადაიდგა არც ერთი ნაბიჯი, რომ 3,5 მილიარდი დახმარებას ელოდება ქვეყანა ამ ვირუსის გამო, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორებისგან. ამ 3,5 მილიარდიდან ბათუმს შეეძლო თუ არა მიიღო ეს თანხა. დღეს სეკვესტრი შემოგვაქვს ბიუჯეტის. მესმის ეს სეკვესტრი საიდანაც არის განპირობებული და ბუნებრივია, მაგრამ ჩვენ ნორმალური და კომპეტენტური მუშაობის შედეგად შეგვეძლო ეს თანხა დღეს ქალაქის ბიუჯეტში სეკვესტრის სახით არასახულიყო. მაგრამ ამანაც კიდევ ერთხელ დაადასტურა ის, რომ ზოგადად არათუ მოვლენებს მართავთ, არამედ ქვეყანაში განვითარებული მოვლენები გმართავთ თქვენ. მოხდება ვირუსი, შემდგომ დაიწყებთ ფიქს რა ვქნათ და წინასწარ არანაირი ხედვა არ გაგაჩნიათ. სამწუხაროა ესა, ამას ხედავს მოსახლეობა და ამაზე სავარაუდოდ და დარწმუნებული ვარ, რომ სათანადო პასუხს გაგცემთ 31 ოქტომბერს. ეს იყო სულ რაც მინდოდა პოლიტიკურ განცხადებებში მეთქვა. მადლობთ ბატონო მირდატ. მადლობა კოლეგებო, სხვა მსურველი არ არის, გადავიდეთ დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხების განხილვაზე. პირველი საკითხი ბატონო ედნარ მობრძანდით. მოგესალმებით, ბატონებო, ქალბატონებო, მობრძანებულო სტუმრებო, ჟურნალისტებო.
წარმოგიდგენთ ქალაქ ბათუმის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტს. როგორც მოგეხსენებათ, მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი ეს არის მნიშვნელოვანი ფინანსური დოკუმენტი და ეს ასახავს ქალაქ ბათუმის თვითმმართველობის ერთეულის უფლებამოსილების მიზნით, განხორციელების მიზნით შესაბამისი ფინანსური რესურსების მობილიზებას და იმ რიგი პრობლემების გადაწყვეტას, რასაც მოცემული ფინანსური რესურსები გვაძლევს. მოკლედ განმარტებას გავაკეთებ, ბიუჯეტის ცვლილება მოგეხსენებათ გარკვეულწილად დამოკიდებულია მთელ რიგ საბიუჯეტო პროცედურებთან. ეს პროცედურები განისაზღვრება როგორც შემოსულობების მობილიზების კუთხით, ასევე ხარჯვის და თავისი შესყიდვების პროცედურების წარმართვასთან. უბრალოდ გარემოებების გათვალისწინებით მინდა მნიშვნელოვან კონტექსტში განმარტო, რომ არსებული ეკონომიკური მდგომარეობა და ზოგადად სოფლიოში არსებული პანდემიის სიტუაციით გამომდინარე ეკონომიკური კრიზისი, რაც სოფლიოში არის და მათ შორის შეიძლება ასე ვთქვათ მეტნაკლებად და გარკვეული ფონით ჩვენ შეგვეხო, ისევე როგორც მუნიციპალიტეტის ბიუჯეტს, ბათუმის მუნიციპალიტეტმა გადადგა ჯერ კიდევ მარტის თვიდან იგი ღონისძიებებით სამუშაოები, ეს ეხებოდა იმ გათვალისწინებულ ხარჯებს, რაც მნიშვნელოვანი არ იყო და არ წარმოადგენდა ინფრასტრუქტურის სამუშაოების სახით. შეზღუდული იქნა ეს ამ სახის შესაბამისად გამოცემული იქნა მერის ბრძანება ნორმატიული აქტის სახით, სადაც განისაზღვრა და თითოეულ ხარჯავ დაწესებულებას მიეცა, ასე ვთქვათ, რეკომენდაცია თუ რა მიმართულებით უნდა გაეწიათ ხარჯი და რისგან უნდა შეეზღუდათ თავი. ყოველივე ამან და იმ შესრულებების მაჩვენებლებმა, რაც ყოველი თვის დასრულებიდან და ასევე 6 თვის შესრულების ანგარიშიდან წარმოდგენილი იქნა საკრებულოსათვის თუ რა რიგით როგორი ხარჯებოდა მუნიციპალური ბიუჯეტი და შესაბამისად ამ საკითხის გათვალისწინებით ეს ყველა საკითხი მოხდა ბათუმის მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის პროექტში. გარდა ამისა, ბათუმის მუნიციპალიტეტის მიერ იქნა გადადგმული რიგი საკითხი შემოსავლების მობილიზების კუთხით. მოკლედ რომ დავკონკრეტდეთ, დღის მდგომარეობით დათვლილი პარამეტრებით 40 მილიონ ლარამდე არის დანაკლისი, ანუ ეს შეხება როგორც დღემდე 6 თვის და 7 თვის არსებულ მდგომარეობას, ასევე სამომავლოდ იმ გარემოებების საშუალო პარამეტრების დათვლას, რომელიც წლის ბოლომდე შეიძლება რომ მივიღოთ. ეს საკმაოდ დიდი ფინანსური რესურსია დანაკლისის კუთხით მუნიციპალიტეტისთვის, მაგრამ ეს რომ თლიანად ამოგვეღო, მთელი რიგი საბიუჯეტო პროგრამები, რომელიც იქნებოდა ჯანდაცვა, სოციალური თუ ინფრასტრუქტურული ღონისძიებების კუთხით, იქნებოდა შემცირებული და შესაბამისად მუნიციპალიტეტმა როგორც ცენტრალურ ხელისუფლებასთან, ასევე აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებასთან ურთიერთთანამშრომლობით გადადგა შემდეგი რიგი ღონისძიებები. პირველი ეს იყო საქართველოს მთავრობასთან კოორდინაციის მიხედვით, მოგეხსენებათ ანტიკრიზისული გეგმა, რაც გაჟღერებული იქნა და ზოგადად არის ეს ქვეყნის პრეროგატივა და ამ კუთხით მნიშვნელოვანი საკითხებია საქართველოს მთავრობის მიერ გადადგმული და ეს ცალსახად ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ჩვენგან მივიღეთ თანხმობა მთავრობიდან ბათუმის მუნიციპალიტეტის მიერ წინაშე არსებული სასესხო ვალდებულებების შემდგომ 2 წელზე გადანაწილებას, ეს მოგცემდა საშუალებას, რომ დღეის მდგომარეობით არსებული ინფრასტრუქტურული პროექტები და ის მინიმალური სოციალური ჯანდაცვის პროგრამები, სოციალური პროგრამები, რასაც ბათუმი ახორციელებდა, შეგვინარჩუნებინა და გარდა ამისა, ავტონომიური რესპუბლიკის რესპუბლიკური ბიუჯეტიდან დამატებით მივიღეთ 10.300.000 ლარი, რომელიც ასევე ყველა იმ ახალ ფინანსურ ახალ პროექტებთან ერთად ბიუჯეტში არსებულ მანამდელ პროექტებზე მიმართა. უბრალოდ მოკლე სახით ვიტყვი, რომ 12 მილიონ ლარამდე დამატებითი ახალი კაპიტალური პროექტი დაემატა, რასაც შემდგომ მოგახსენებთ დეტალურად, ეს ზოგადი განმარტება და ასევე ცენტრალური ბიუჯეტიდან გამოიყო 2 მილიონ ლარამდე სპეციალური ტრანსფერი, რომელიც კონკრეტული დანიშნულებით მიმდინარე კაპიტალურ პროექტს განეკუთვნებოდა. მოკლედ ეს განმარტება, თუ რა თქმა უნდა, კითხვები იქნება შემდგომ სხვა შემთხვევაშიც განმარტებას გავაკეთებთ და ბიუჯეტის წარმოდგენა თუ დღემდე რატო ვერ განხორციელდა, ეს ისედავ ისევ განპირობებული იყო იმ საბიუჯეტო პროცესებთან დაკავშირებით, ვინაიდან ნებისმიერი საკითხი, თუნდაც ფინანსური დახმარების საკითხი ჯერ უნდა გადაწყვეტილიყო ცენტრალურ ბიუჯეტზე, შემდეგ რესპუბლიკური ბიუჯეტის დონეზე და შემდგომ უკვე სამართლებრივად ჩვენ გვექნებოდა მუნიციპალიტეტს ამ კუთხით საკითხის გამოტანა საკრებულოსადმი, რა თქმა უნდა. შესაბამისად, შაბათს მოხდა ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტის ცვლილება და ჩვენც უკვე სამშაბათ შემოვიტანეთ მუნიციპალური ბიუჯეტის ცვლილებები. მოკლედ კონკრეტულ მათგანს მოგახსენებთ, შემოსავლების ნაწილში, როგორც მოგახსენეთ, 40 მილიონ ლარამდე არის შემოსავლების დანაკლისი. ეს შემოსავლები შეეხო როგორც გადასახადების სახით, ასევე სხვა შემოსავლების სახით. გადასახადების სახით ეს არის ქონების გადასახადი და დამატებითი ღირებულების გადასახადი. ამ კუთხით შემოსავლების შემცირდა ჯამში 11.586.000 ლარით, ხოლო სხვა შემოსავლების შემთხვევაში 24.359.000 ლარამდე, სადაც მნიშვნელოვანი ნაწილი სათამაშო ბიზნესს უკავია, ვინაიდან მოგეხსენებათ შეზღუდვებიდან გამომდინარე მთლიანად შეჩერებული აღნიშნულ მიმართულებაში, ასე ვთქვათ, სამუშაოების განხორციელება და შესაბამისად მეწარმეები
ვერ იხდიან ამ გადასახადს. საერთო ჯამში და იმ კომპენსირების სახით რაც მივიღეთ ავტონომიური რესპუბლიკიდან და ცენტრალური ბიუჯეტიდან 26.625.000 ლარით მცირდება ბიუჯეტის შემოსულობების ნაწილი და ასევე შესაბამისად გადასახდელების ნაწილი. მაგრამ აქვე მინდა განვმარტო რომ კონკრეტულად ეს არ არის ის სრული სახე, რასაც მარტო შემოსავალების შემცირება შეეხო ყველა იმ ადმინისტრაციულ ხარჯს, კერძოდ ეს იყო სატრანსპორტო საშუალებების მიმართულებით, საწვევების ეგრეთ წოდებული ლიმიტების შემცირებით, საოფისე თუ საკომუნიკაციო საშუალებებისთვის, ანუ თანამშრომლებისთვის, ისევე ორგანიზაციისთვის გამოყოფილი თანხების შემცირებას, მიმდინარე სარემონტო სამუშაოების, ასევე საოფისე ეგრეთ წოდებული სახარჯი მასალებისთვის გამოყოფილი თანხების შემცირდა და გარდა ამისა შემცირება შეეხო ისევ და ისევ პანდემიის გამო და დაწესებული შეზღუდვების გამო სპორტულ, კულტურულ ღონისძიებებს და გარკვეულწილად იმ მიმართულებებით, სადაც ასე ვთქვათ შეზღუდვებიდან გამომდინარე დღემდე მოქმედებს შეზღუდვები და ვერ განხორციელდება შესაბამისად მუნიციპალური ბიუჯეტიდან იქნა ამოღებული. ნუ რა თქმა უნდა კონკრეტულად შემიძლია ჩამოყვები თუ რა მიმართულებით რა იქნა შემცირებული. მუნიციპალიტეტის საკრებულოში შემცირდა 60.000 ლარით, ეს ადმინისტრაციული წმინდა ხარჯია, მუნიციპალიტეტის მერიაში 230.000 ლარით წმინდა ადმინისტრაციული ხარჯი შემცირდა. როგორც მოგახსენეთ, სასესხო ვალდებულებები გადავადებული იქნა ეს 24.261.000 ლარი, ასევე შეივსო სარეზერვო ფონდი ესა 500.000 ლარით, როგორც მოგეხსენება წლის დასაწყისში დაგეგმილი იყო 750.000 ლარი და შესაბამისად ეს გამოყენებული იქნა საკრებულოს მიერ მიღებული წესის მიხედვით ხარჯვა, გარდა ამისა მუნიციპალიტეტიდან 180.000 ლარამდე დაიხარჯა ბათუმის ტერიტორიაზე არსებული საკარანტინო სივრცეები და მოქალაქეების გადაყვანას და ის თავიდანვე არ იყო გათვალისწინებული და შესაბამისად დღეის მდგომარეობით სარეზერვო ფონდიდან 750-დან 95%-მდე მეტი სტაჟი დახარჯული იყო და ამის შევსება მოხდა. შემდგომ საზოგადოების ინფორმირების ამაღლება 40.000 ლარით, მუნიციპალიტეტის საჯარო მოსამსახურების პროფესიული განვითარება მთლიანად იქნა ამოღებული, საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე აქაც გაწეული სამუშაოების შედეგად დარჩენილი ეკონომიებზე 1.200.000 ლარით შემცირდა საგზაო ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია და კაპიტალური სამუშაოები. ეს ღონისძიება თვითეულ ღონისძიებების მიხედვით შიგნით არსებული ყველა დეტალის გათვალისწინებით საერთო ჯამში 1.560.200 ლარით გაიზარდა, მაგრამ აქ არის რიგი ღონისძიებები, რომელიც ამ შეზღუდვებიდან გამომდინარე და დარჩენილი დროის პერიოდიდან გამომდინარე რიგი ღონისძიებები გახდა მრავალწლიანი, საკმაოდ მრავლობითი მოცულობით, რა ვიცი, თუ გნებავთ დეტალურად რა თქმა უნდა წარმოდგენილი და ჩამოვთვლი, მაგრამ საკმაოდ ვრცელია, უბრალოდ ვიტყვი რომ 1.560.200 ლარით გაიზარდა არსებულთან მდგომარეობით. ასევე გაიზარდა ქალაქის ტერიტორიაზე გარეგანათების კაპიტალური სამუშაოები, შემცირდა ტენდერების შედეგად წარმოქმნილი ეკონომიის ხარჯზე საგზაო ინფრასტრუქტურის მოვლა-შენახვის ღონისძიებები 70.800 ლარით, იზრდება ბათუმში კომუნალური ინფრასტრუქტურის დაწესებულებათა რეაბილიტაციის პროექტების თანადაფინანსება 3.400.000 ლარით. აქ ეს ნაწილი იყოფა ორ ნაწილად, ერთი არის სპეციალური ტრანსფერის ხარჯზე, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტმა გამოყო, ხოლო მეორე ნაწილი 700.000 ლარი იხარჯება მიიმართება ბათუმის წყლის სუბსიდირებისთვის, ოღონდ ეს მიიმართება ყველა იმ კაპიტალური სამუშაოების დაერთებისთვის, რასაც ბათუმის წყალი კაპიტალურ პროექტებთან ერთად ახორციელებს და შესაბამისად იმის ხარჯვის დამადასტურებელი დოკუმენტაციის წარმოდგენის შემთხვევაში მიიმართება 700.000 ლარი აღნიშნულ ორგანიზაციასთან. სანეღო მიმართულებით 393.500 ლარი დაემატა, ეს მთლიანად ახალი პროექტებია, რომელიც წლის განმავლობაში განხორციელდება, თუ რომელი რა თქმა უნდა ჩამონათვალი ახლავს, ასევე წყლის სისტემებით უბრალოდ ქსელზე ჩართვის სამუშაოებისთვის დაემატა 4.500.000 ლარი, ბინათ მესაკუთრეთა ამხანაგობის ხარდაჭერის საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებაზე 152.500 ლარით გაიზარდა. შემდგომ მოდის საცხოვრებელი სახლის მშენებლობა, აქ ერთი ღონისძიება დროის დარჩენილი პერიოდის გათვალისწინებით წელს ამოღებული იქნა და გათვალისწინებული იქნება მომავალი წლის ბიუჯეტში. შემდგომ მოდის საქალაქო ინფრასტრუქტურის კეთილმოწყობის სამმართველო, ეს უშუალოდ ის ორგანიზაცია, რომელიც ამ კაპიტალურ ინფრასტრუქტურ პროექტებს ახორციელებს, წმინდა ადმინისტრაციული ხარჯი, რომელშიც შედის შიდა საოფისე და ასევე ის, რაც ზემოთ მოგახსენეთ და ასევე სხვადასხვა ტიპის ტექნიკის შეძენაზე 179.600 ლარი ამოღებული იქნა. შემდგომ მოდის ქალაქის გაფორმების ღონისძიებები, აქაც ეკონომიების შედეგად იქნა შემცირებული 74.900 ლარი, საკომპენსაციოზე ფაქტიური ხარჯის გათვალისწინებით 15.000 ლარით იქნა შემცირებული.
ურბანული ინფრასტრუქტურის მოვლა შენახვის ღონისძიებებზე ეკონომიების შედეგად შემცირდა 80,000 ლარი, მაგრამ საპირწონედ დაემატა 117,000 ლარი, რომელიც მიმდინარე ტიპის შეკეთებებზე იქნება ქალაქის ტერიტორიაზე მიმართული სხვადასხვა ტერიტორიების გათვალისწინებით. პარკების, სკვერების ინფრასტრუქტურის რეაბილიტაციაზე აქ ერთი ახალი ღონისძიება დაემატა ლერმონტოვის 96-ის მიმდებარე ტერიტორიაზე საბავშვო ბაღი შენდება და მის ირგვლივ როგორც მისასვლელი გზა გაკეთდება, ასევე სკვერიც გაშენდება. უბრალოდ ერთი ღონისძიება, რომელიც იყო წელს დაგეგმილი დროის პერიოდის გათვალისწინებით მრავალწლიან შესყიდვად გადაკეთდა. გამწვანების ღონისძიებები, მიმდინარე ხარჯები და ის, რაც ტექნიკის შეძენის მიზნით ჰქონდა შესყიდული წელს არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით ამოღებული იქნა და შემცირება 479,000 ლარი შეადგინა. ბოტანიკური ბაღი, როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული ორგანიზაცია საერთოდ არ ფინანსდებოდა წინა 2 წლის განმავლობაში, მაგრამ დღეის მდგომარეობით ორგანიზაცია საკუთარი შემოსავლების შემცირება განიცადა დაახლოებით 2,295,000 ლარი და იმ განმავლობის გათვალისწინებით, რომ ორგანიზაცია საფრთხე არ შეექმნას და მის მუშაობიდან გამომდინარე უზრუნველყოფილი იყოს ხარჯებით, დაემატა 1,399,000 ლარი, რომელიც მიიმართება შრომის ანაზღაურებაზე და ასევე შრომით ხელშეკრულებით დასაქმებული პირთათვის ხელფასების გაცემისათვის და ერთი კაპიტალური პროექტების დასრულებისათვის, რომელიც მნიშვნელოვანი იყო იმ გარემოების გათვალისწინებით, რომ მისასვლელი გზა სტიქიის შედეგად დაზიანებული იყო და იმ პროექტის დასრულებისათვის ჯამში 1,399,000 ლარი დაემატა. ბაღების გაერთიანებას აქ შემცირებული იქნა ყველა ისეთი ტიპის ღონისძიებები, რაც არის მაგალითად ავეჯის შეძენა, ჭურჭელის და ასეთ ტიპის ღონისძიებები, რაც ზოგადად მისი განვითარებისთვის იყო საჭირო, მაგრამ ამ ეტაპზე არსებული რესურსების დაზოგვის მიხედვით და ორგანიზაციის შეუფერხებელ მუშაობას ეს ხელს არ შეუქმნიდა. მიმდინარე წელს ამოღებული იქნა ეს თანხა შეადგინა 967,200 ლარი. შემდგომოდი საბავშვო ბაღის მშენებლობა და კაპიტალური რეაბილიტაცია, აქ როგორც ზემოთ მოგახსენეთ 215,000 ლარი დაემატა მისასვლელი გზის კეთილმოწყობა, ანუ გზისა და ეზოს კეთილმოწყობაზე. შემდგომოდის პროფესიული განვითარების ხელშეწყობა, საგანმანათლებლო ტურიზმის განვითარების ხელშეწყობა, მასობრივი სპორტი, საერთაშორისო სპორტული მხარდაჭერა, ბათუმის სპორტული ინდივიდუალური განვითარების ხელშეწყობა, საჭადრაკო კლუბი, საცხენოსნო კლუბი, სპორტული ქალაქი. ამ ღონისძიებებზე მინიმალურ დონემდე იქნა დაყვანილი ყველა ეს ღონისძიება უბრალოდ ღონისძიების გაგრძელების მიზნით და რიგ შემთხვევაში ისეთი ღონისძიებები, როგორიცაა საერთაშორისო სპორტული ღონისძიებები, ისე და ისევ წინა როგორც მოგახსენეთ, შეზღუდვებიდან გამომდინარე გაუქმდა და შესაბამისად დაფინანსებებიც ამოღებული იქნა. ასევე შეეხო სპორტულ ცენტრსაც, სადაც 182,000 ლარი იქნა ამოღებული, კულტურული ღონისძიებების მართვიდანაც, შესანიშნავი ქალაქებიდან, საერთაშორისო ფესტივალებიდან და ასე შემდგომ. ერთადერთი რაც ახალი ღონისძიების ტიპით დამატებული იქნა, ყველა იმ გაუქმებული კულტურული ღონისძიების ხარჯზე მინიმალური ღონისძიება რო ჩატარებულიყო ქალაქის ტერიტორიაზე, ერთი ღონისძიება იქნა დამატებული, ეს არის ქალაქის ტერიტორიაზე ფესტივალი ზაფხული ბათუმში 250,000 ლარი დაემატა. სხვა ყველა შემთხვევაში ყველა აქტიური ღონისძიება რაც დაგეგმილი ჰქონდა ამ კუთხით გაუქმებული იქნა. ასევე მოდის ჯანდაცვა და სოციალური მიმართულებით. ჯანდაცვის მიმართულებით შემცირებული იქნა ისეთი ტიპის ღონისძიებები, რომელიც არსებული გარემოების გათვალისწინებით რიგ შემთხვევაში შეზღუდვები ეხებოდა, ან რიგ შემთხვევაში შეზღუდვებიდან და გამომდინარე დარჩა ეკონომიები, როგორც იყო ონკოლოგიურ დაავადებათა ადრეული ფორმის დიაგნოსტიკა და პრევენცია, ასევე ფსიქიკური პრობლემების მქონე პირთა ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია და ახალშობილთა ბავშვთა განვითარების შეფერხების პრევენცია. ამ კუთხით ამოღებული იქნა ღონისძიებები, როგორც ზემოთ მოგახსენეთ, იმ გარემოებით და დამატებული იქნა ვეტერანთა და შეშინულ სტატუსის მქონე ბავშვთა და მსგავსი, ასე ვთქვათ, სტატუსის მქონე პირებისათვის საკურორტო რეაბილიტაციაზე 100,000 ლარი დაემატა და ასევე დაემატა ღვიძლის ტრანსპლანტაციისათვის საჭირო 30,000 ლარი, რომელიც ერთ ბენეფიციარზე მომართვის შემთხვევაში შესაბამისად დაუფინანსდება. შემცირებებია სოციალური მიმართულებით, კერძოდ კომუნალური მომსახურების საფასური სუბსიდირებაში. ეს შემცირება არის იმ გარემოებით გათვალისწინებით, რომ როგორც მოგეხსენებათ, წინასწარმეტყველზე საკრებულო, ჯერ კიდევ ამის წინასწარმეტყველზე იყო, რომ გათავისუფლებული იქნა 3 თვით ქალაქ ბათუმის ტერიტორიაზე დასუფთავების მოსაკრებლებისაგან, ხოლო სხვა ტიპის კომუნალური მოსაკრებლებისაგან ცენტრალური ხელისუფლების მიერ იქნა გათავისუფლებული და შესაბამისად ის დარჩენილი პერიოდით დარჩენილი ეკონომია იქნა ამოღებული.
მუნიციპალური ტრანსპორტით გზავრობის საფასური სუბსიდირება 278,000 ლარით იქნა შემცირებული. ეს შემცირება შეეხო ბატონო და 2 წუთია. კი ბატონო. იმ შემცირებას რაც გაჩერებული იყო და შესაბამისად არ ფუნქციონირებდა ორგანიზაცია და ის ხარჯები იქნა დათვლილი. შემდგომ მოდის ყველა ის ტიპის ღონისძიებები, როგორიც არის მაგალითად სასადილოსთან მიმართებაში მიმდინარე წელს ანუ ვერ განხორციელდება ბენზეს დასახლების არსებული სასადილოს დამატებითი სარემონტო სამუშაოები, უბრალოდ ღონისძიებებს შორის იქნა გადანაწილებული და ასე შემდეგ უბრალოდ ერთ-ერთ მიმართულებებით დავამატებ, რომ კონკრეტულად დეტალების მიხედვითაა თუ რომელი ტიპის ღონისძიებები რა რიგით და რა მიმართულებებით შემცირდა, რა თქმა უნდა ახლავს განმარტებით ვარაც, ასევე ბიუჯეტის თანდართული დოკუმენტაცია, პროგრამული ნაწილი, სადაც ღონისძიებების დონეზე და ინდივიდუალურად და თითოეულ ღონისძიებაზე გაწერილი თუ რა მიმართულებით რა ღონისძიებები დაიხარჯება. საერთო ჯამში ეს იყო გადასახდელების შემცირდა 26,625,000 ლარით. მოკლე განმარტებას გავაკეთებ, რომ ხარჯვითი ნაწილი შემცირდა 9,191,000 ლარი მათ შორის და ვალდებულებების დაფარვა 19,395,000 ლარით, ხოლო ინფრასტრუქტურული კაპიტალური პროექტები საერთო ჯამში არსებულთან მიმართებაში 2 მილიონი ლარით გაიზარდა. მოკლედ ეს იყო, თუ რა თქმა უნდა კითხვებია ისევე როგორც მე და აქ არსებული ყველა სამსახურის უფროსი და ისევე როგორც ორგანიზაციის ხელმძღვანელები შესაბამისად გაქცევთ პასუხს. დიახ, ეხლა ბატონო მირდად, ბატონებო გთავაზობთ ფორმატს, მომხსნებლისადმი დასმულ კითხვა-პასუხის რეჟიმში და ბატონი არჩილისადმი დასმული კითხვები თუ იქნება, ბატონი არჩილი კითხვების ამოწურვის ბოლოს რო ერთად უპასუხოს. ბრძანეთ ბატონო მირდად. ბატონო თავმჯდომარე, ამ თქვენს მიერ შემოთავაზებულ ფორმატზე გასაგებია, მაგაზე ვიტყვი რა ხან ეს კითხვა უნდა დამესვა, მაგრამ ახლა თუ კითხვების შემდეგ მაშინ ბატონ არჩილთან თუ იქნება კითხვები ბოლოს გავცემს, მაგრამ დაზუსტების საშუალება გვექნება თუ იქნება კითხვები. ალბათ კი. ბიუჯეტია საუბარი და რეგლამენტით რაც აქვს გათვალისწინებული იმ დროში. ბუნებრივია, მაშინ ფორმატი მისაღებია. მე კი ყველა ჩემ გამოსვლაში რაღაც გაუგებრობები რო არ იყოს ბატონო ჩვენ შორის რეგლამენტთან დაკავშირებით, სულ ორ შეკითხვას დავსვამ რეგლამენტით რაც მერგება და ბოლოს სკენჭის 9-მდე განცხადებას გავაკეთებ. კი ბატონო. ეხლა პირველი შეკითხვა ბატონო ედნარ, თქვენ საუბარი დაიწყეთ პირდაპირ აი ცენტრალური ბიუჯეტთან ტრანსფერთან დაკავშირებით და ხაზი გაუსვით. ასე დაემთხვა შეიძლება მე არ მგონია რომ რაღაც ჩემ პოლიტიკურ განცხადებას უპასუხეთ, მაგრამ რომ უპასუხოთ პრობლემას ვერ ხედავ ამაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ასე დაემთხვა რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან საქართველოს ტრანსფერის სახითო ჩვენ 2 მილიონი მივიღეთ. 2 მილიონი რაღაც. რაც არის ასახული ვხედავ. მე მაინტერესებს იქნება განმარტოთ ეს 2 მილიონი რას მოხმარდება, მე კი ვიცი, მაგრამ შეცდომაში რომ საზოგადოებისთვის ნათელი იყოს და მაინტერესებს კოვიდი ეს კრიზისი რო არ ყოფილიყო ქვეყანაში ვირუსით გამოწვეული. ამ 2 მილიონს მაინც მივიღებდით თუ ვერ მივიღებდით და კონკრეტულად კოვიდით გამოწვეული პრობლემების გადაჭრის მიზნით ცენტრალური ბიუჯეტიდან ტრანსფერის სახით მივიღეთ თუ არა ერთი თეთრი მაინც. ეს ერთი შეკითხვა. ბრძანეთ მეორე კითხვას, ბატონო მირდად. არა, ასე მირჩევნია. კი ბატონო, გაგცემთ პასუხს, რა თქმა უნდა, მე პოლიტიკურ განცხადებებს ვერ ვაკეთებ, იმიტომ საჯარო სამსახური ვარ. უბრალოდ გარემოებების გათვალისწინებით და იმ მოცემულობებით, რაც ბიუჯეტში ასახული, ზუსტად განმარტე, რომ ესაა სპეციალური ტრანსფერი. ეს სპეციალური ტრანსფერი არის სახელმწიფო ბიუჯეტი იხდის იმ კაპიტალური პროექტის შესრულების მიხედვით, რასაც მუნიციპალიტეტი ახორციელებს, ანუ დასრულებული პროექტის კაპიტალური პროექტით, რომელიც KFS ბანკის მიერ გამოყოფილი სამუშაოების გათვალისწინებით ინტერესს მე კოვიდთან კავშირში არის ეს მინდა. კი ბატონო, კოვიდთან კავშირში ეს იმ გაგებით არ არის რომ თქვენ ამბობთ მიმდინარე ხარჯის დაფინანსებისთვის ეს არ არის განკუთვნილი და განმარტე რომ ეს არის კაპიტალური პროექტებისთვის განკუთვნილი. უბრალოდ თქვენი განმარტება რომ ცენტრალური ბიუჯეტიდან დახმარება არ იქნა გამოყოფილი და ამის თაობაზე მუნიციპალიტეტს არ უმუშავია, ამაზე შემიძლია მე გაგცეთ პასუხი ჩვენი კუთხიდან რა სამუშაოები იქნა ჩატარებული. რა თქმა უნდა, ცენტრალური ბიუჯეტი კი ბატონო, არა, სამუშაოებით საინტერესოა სამუშაოები. მუნიციპალიტეტი არ არის ასე ვთქვათ ცალკე რაღაც განყენებული ორგანიზაცია, ეს მთლიანად ქვეყნის შემადგენელი კომპონენტია და იმ ფინანსური ერთობლიობის ფარგლებში, რასაც ქვეყანას გააჩნია, ამ კუთხით ხდება ურთიერთრესურსების გათვალისწინება და შესაბამისად
ურთიერთთანაბრძოლმიერად პასუხისმგებლობის გაზიარება. კონკრეტულად რაც შეეხება ფაქტს, მუნიციპალიტეტმა დააკენა შემცირებული შემოსავლების საკითხთან დაკავშირებით, ცენტრალურ ბიუჯეტთან დაკავშირებით, რომ თანხა გამოყოფილიყო, მაგრამ აქ ორი საკითხი გადაწყდა მნიშვნელოვნად და ორ კომპონენტად. ერთი რომ ან თანხა გამოგვეყებოდა და სესქსაც დაუფარავდით, ან სესქი გადავადებული იქნებოდა და ეს სესქის გადავადება არ გულისხმობს რომ კაეფესთან გამიმართებაში არ გადაგვიხდია ეს სესქი და ან არავის არ გადაუხდია. ესე არ ხდება. სესქის ძირითად თანხას და იმ გადავადებულ თანხას, რაც არის ჩვენ შემთხვევაში 24 მილიონი ფარავს სახელმწიფო ბიუჯეტი და ჩვენ გადაგვივადა ცენტრალურმა ხელისუფლებამ მუნიციპალიტეტს 2 წლის ვადით. არანაირი ზედმეტი სარგებლის დარეცხვის გარეშე და არანაირი დამატებითი საზღაურის გარეშე. ანუ შეიძლება გამოყოფილიყო ტრანსფერი, კი ბატონო, მაგრამ ამ სესქს გადავიხდიდით, მაგრამ ტექნიკური კუთხით თვალსაზრისით რაც სახელმწიფო ბიუჯეტთან პარამეტრების მიხედვით და იმ სახელმწიფო ვალდებულებების წინაშე, რასაც ცენტრალურ ხელისუფლებამ აიღო და ისევ და ისევ იმ რესურსების გათვალისწინებით და ჩვენი საკითხების გათვალისწინებით და შემდგომ შეჯერებით, ერთიანი კოორდინირებით, რასაც გულისხმობ ავტონომიურ რესპუბლიკასთან ურთიერთთანამშრომლობით, მოხდა ეს გადაწყვეტილება, რაც მგონი მუნიციპალიტეტისთვის ცუდი არ არის. პირიქით მივიღეთ კიდე დამატებითი ფინანსური რესურსი, ეს გულისხმობ ავტონომიურ რესპუბლიკიდან 10 მილიონ 300.000 ლარის. დღეის მდგომარეობით არა მარტო მუნიციპალურ ბიუჯეტში არსებული კაპიტალური პროექტები შენარჩუნებული იქნა, არამედ დაახლოებით 10 მილიონ ლარზე მეტი ახალი კაპიტალური პროექტები იქნა დამატებული. და ამაზე მეტის მოთხოვნის შესაძლებლობა დარჩენილი პერიოდის გათვალისწინებით უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა და შესყიდვების პროცედურების გათვალისწინებით საკმაოდ რისკის შემცველი იქნებოდა. ამიტომ ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და ჩვენი გადმოსახედიდან ოპტიმალურია და მისაღებია, რაც მადლობა. სამუშაოების ახლა დეტალებში როგორ იქნა ვისთან მიწერა მოწერა, შეგვიძლია დოკუმენტალურადაც. მადლობა. მეორე შეკითხვა. დიახ. მოკლედ, ბატონო ედნარ, მაინც პოლიტიკური განცხადება გამოგივიდათ, იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ, რომ ერთიანი შემადგენელი ნაწილია თვითმმართველობაც მათ შორის გასაგებია, მასე მთლიანად ყველა შემადგენელი ნაწილია ამ ქვეყნის, მათ შორის კერძო სტრუქტურებიც, მაგრამ სხვადასხვა სამართლებრივი ურთიერთობები აქვს და ჩემზე კარგად იცით თქვენც, რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირია თვითმმართველობა და თუ მეტი დეცენტრალიზაციისკენ მივდივარ, რაც მათ შორის ქართული ოცნების გაცხადებული პოლიტიკა იყო, როდესაც ხელისუფლებაში მოდიოდა, ეს მეტი დეცენტრალიზაციის შემადგენელი ნაწილი საერთოდ არ არის. საერთოდ არაცერთი კანონმდებლობა არ კრძალავს, რომ მოგვეთხოვა იმდენი 3 წუთში მეტები კითხვასაც ვასწრებ. არც ერთი კანონმდებლობა არ კრძალავს, არც ერთი კანონმდებლობა არ გიკრძალავს, რომ მოვითხოვოთ მოგვეთხოვა იმდენი ტრანსფერო, გადაგვეხადა სესხით და სოციალური მიმართულებითაც ქონოდა დღეს ცენტრალური ბიუჯეტიდან თანხა, იმიტომ რომ ეს 3 მილიარდი ნახევარი რა ბათუმელებს არ ეკუთვნით, მაგრამ ამ მიმართულებით მუშაობა არ განხორციელებულა. ეხლა მეორე კითხვა. მე მაინტერესებს ამ ვითარებაში, რამდენად მოდი ადამიანურად გამართლებულად მიგაჩნიათ ქართული ოცნების წარმომადგენლებს, თქვენ თუ არ გამცეთ, რომელიმე დეპუტატმა მიპასუხოს, როდესაც ბიუროკრატიულ ხარჯებს რაღაც თითქოს შევამცირებთ, მაგრამ დღეს ვხედავთ, რომ 2.156.000 ლარს ვტოვებთ მაინც ბიუროკრატიულ ხარჯებს. აი საქონელს და მომსახურებას, რაც მოგეხსენებათ, რომ არის წარმომადგენლობითი ხარჯები, იქ მანქანები და ასე შემდეგ, საკუთარ კომფორტზე, როდესაც მოქალაქეებს თავაზობთ, რომ იკმარეს 300 ლარი ან 200 ლარი. მაგრამ ამ 200 და 300 ლარსაც ვერ ვაძლევთ, იმიტომ რომ ზოგმა დოკუმენტი არ მოიტანა თურმე და ასე შემდეგ, მაგრამ ამ ფონზე ჩვენ ბიუროკრატიას, მათ შორის თითოეული ჩვენთაგანი, მათ შორის მეც მეხება. ბატონო მირდა, იმ 3 წუთი არ სარგებლობ თქვენ ახლა რო იცოდეთ. არა, არ სარგებლობ. კითხვასა. რამდენად გამართლებულია ეს, რომ ამ ფონზე ერთ თეთრს არ ვიკლებთ არც ერთი ჩვენთაგანი. ბიუროკრატია არ იკლებს ერთ თეთრს. ეს მოსაზრებაა, მეგონი ეს კითხვა არის. რას ქვია? ბიუჯეტი წარმოადგინა და გვიმტკიცებს, რომ კარგი ბიუჯეტიო და ვეკითხები, როგორ არის კარგი? ერთი თეთრი რატო არ მოვიკელით? ბიუროკრატია. გამოხატულებაში ზუსტად და ამდენი ლარია. კიდე პოლიტიკური გამოგივადა ვერ ხვდები? ციფრობრივად ზუსტადაა გაწერილი, რამდენი იქნა დაკლებული, ის რაც წარმომადგენლობით ხარჯებთანაა დააკავშირებთა, რაც არა. გამართლებულად მიგაჩნიათ ეს თანხა რო გქონდეს ამ ვითარება. პოლემიკა არ გვინდა, მოусმინეთ კითხვას მისვამთ მე და ვერ გაგცემ. დეტალურადაა ინფორმაცია წარდგენილი, თუ რა წარმომადგენლობითი ხარჯი გასწია, თუ რა ტრანსპორტის ხარჯი დღესაც დევს საიტზე და საჯაროა. მოდი ნახეთ აბა და მაშინ დარწმუნდებით ამ თქვენ კითხვისთან დაკავშირებით. 2 მილიონი რაში გჭირდება დღეს? რატო არ დავიკელით? ხო დასვით კითხვა, ბატონო მირდა. აბა რას რომელ ორგანიზაციაა? მოდი ნახეო რო ეუბნები, შენ თანამშრომლებს ელაპარაკე მასე რა. შენ რო გეკითხებია, პასუხი გაეცი. ბატონო ლევან, თქვენობით მიმართეთ თუ შეიძლება თუ მას ესაუბროთ, გავიგე? და არ უნდა ჩართვა და მოусმინოთ ერთმანეთს. მოусმინოთ რა. ბატონო ლევან,
სპეციალურად ხო არ აკეთებდა რა. ასო აკეთებს კი მშვიდობიანად იმ მშვიდობიანად დაიწყეთ ჩაგერიეთ და არის ჩაგერიეთ ბედიანი ჩაგერიაკი რა პოლიტიკური განცხადება გააკეთებო არ გააკეთაო ხო? ხო არ აკეთებს თქვენ ხო პოლიტიკური განცხადების ხო აკეთებთ. პოლიტიკურ განცხადებას მაინტერესებს რატო არ და გამომდინარე პოლიტიკური 2 მილიონი ლარი რაში მჭირდება რატო არ იკლებ ხარება ყანაში რა ერთ-ერთ რატო არ იკლებ რა თქმა ყანაში კაც ჯერ როგორი ლაპარაკია თუ მაგაზე სიტყვებზე მიუმართავთ ერთმანეთს ერთ-ერთს რატო არ იკლებ იმის მოქალაქეებს რო ეუბნები კოლეგებო უკაცრავად გამორთავ მიკროფონებს რა არ გიდათ ეგ არ შეიძლება თამას ესე რა თამას ბრძანეთ გავთ რამე საქმე კიდე მომატერდი რომელ 2 მილიონზეა ესე თუ მეტყვით კონკრეტულად რომელ ღონისძიებებზე შეგვიძლია გახსნას საქონელ და მომსახურებაზე რო გახსნას საქონელ და კი რა შედის მოდი ჩამოვთვალოთ საქონელ და განმარტოთ მაშინ რა იგულისხმება რომელ საქონელ და მომსახურებაზე კოდი პროგრამები გიხრათ მომსახურება კოდი რო გა მარი დავაცადოთ რა 01 კოდია შრომ საქონელი და მომსახურება გაიგო ბატონო მირდა დავაცადოთ საუბარი მეკითხება ბატონო სულიკო რა გაიგო გაიგო მე კითხვა გაიგო და დავაცადოთ პასუხი ბატონო აცმა შემეკითხა რო კოდი მითხარი არ უსმენთ ბატონო სულიკო ბატონო მირდა დავაცადოთ პასუხი ხო გაინტერესებდა რა ბატონო ედინარ არ მკითხეთ რომელ საქონელ და მომსახურებაზეო დაზუსტებისთვის ხომ მკითხეთ აბა ბატონო სულიკო რატო გვეჩხუბება ნეტა ხო არის თქვენ გაგცემთ ანუ 01 კოდთან მიმართებაში აქ წარმოადგენს საკრებულოს ქალაქ-ბათუმის მუნიციპალიტეტის მერიის თანამშრომლობითი ხელშეკრულებით დასაქმებული პირებისათვის შრომის ანაზღაურება გარდა ამისა წარმოადგენს ქალაქ-ბათუმის მუნიციპალიტეტის შენობების სახელმწიფო დაცვის სამსახურების დაახლოებით რაც ჯამში 700,000 ლარამდეა ასევე ყველა ის საოფისე მიმდინარე სახის ღონისძიებები რაც არის გნებავ შესყიდვების მიხედვით ჩამოთვალოთ ეს არის კადრების აუც ნებისმიერი ტიპის ხარჯები თქვენ მაგ ვერ ნახავთ წარმომადგენლობითი ხარჯების მაქსიმალურ ოდენობას და შეიძლება არ აღემატებოდეს 10,000 ლარს, რასაც მუნიციპალური ორგანიზაციის მიხედვით საქმიანობიდან გამომდინარეა, დღეის მდგომარეობით ამაზე მეტი არ არის ნამდვილად დახარჯული მერიის მიმართებაში და სხვა შემთხვევებშიც კონკრეტული ორგანიზაციების მიხედვითაც შეგიძლია ჩამოგითვალოთ. ორგანიზაციის საქმიანობისთვის თქვენ კითხვას ვარ ბატონევან ბატონევა კითხვას ვარ ეთანხმებით 300,000 ლარი გვაქვს შემცირებული ეთანხმებით უბრალოდ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტი წინა წელს დაგეგმილის მიხედვით შემცირებული იქნა ყველა ის ადმინისტრაციული ხარჯები თუ გავყვებით წლების დინამიკას თქვენ ამ კლებას ნახავთ მერიის ადმინისტრაციულ დინამიკა არ მინდა ბატონო ეძრან მე მაინტერესებს ამ ვითარებაში კოვიდის ან კრიზისის ვითარებაში ბიუროკრატიული ხარჯების მეტად შემცირება რატო არ მოხდა ამ კითხვას მინიმუმზეა დაყვანილი ორგანიზაციის მინიმალური ანუ საქმიანობის განხორციელების მიზეზი კარგი კარგი ესე არის ბატონო რა ვქნათ ბატონო სულიკო საბატონო ერთი წუთი ძალიან გთხოვთ ერთი წუთი ბატონო ლევან ძალიან გთხოვთ მშვიდად მომისმინოთ იმიტომ რომ თუ ყველა შევგვდგება გული და გვინდა წარმოვაჩინოთ სურათი რეალურად წარმოვაჩინოთ რეალურად ნუ ვცდილობთ შევქნათ ისეთი ილუზია არა მე კი ბატონო ლევან მე მგონი თქვენმა კოლეგამ თქვა რომ ან თუ პოლიტიკურ ნაწილში არ გინდათ გადავიდეს მოხსენებელიო ვინმე დეპუტატთაგან გამეცით პასუხიო და აი მის თხოვნას ვითვალისწინებ და მინდა გაგცეთ პასუხი რატომ არ არის სწორი ეხლა მირდათ ის რაცაც ამბობდა რატო არის პოპულისტური როცა ამბობ რომ ერთი თეთრი და რაღაცა ავტომანქანას რატო არ იკლებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ მე ძალიან მარტივია ნებისმიერისთვის ეს არის საჯარო ინფორმაცია და ნახავს თუნდაც აი ნებისმიერ აი რომელიმე გვერდზე მეოთხე გვერდზე გადავშალოთ წერია აიპი საქალაქო ინფრასტრუქტურისა და კეთილმოწყობის სამმართველო ავტომანქანის შეძენა ამოღებულია, კომპიუტერული ტექნიკის შეძენა ამოღებულია. ეხლა არ გავაგრძელებ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ამოღებულია. პანდემიის დროს რო ასრულებია რა მისიაზე და ასრულებია ხო შეიძლება რა? ხო შეიძლება ბატონო მიდათ ხო დავასრულოთ ამ მისიაზე. მე დავთვალე ნუმერები. არ გაწყვეტა, იმიტომ არაჩერებ. ნუმერები. ასრულები. პანდემიის დროს შესყიდვა გააკეთე, კაცო და ამოვიდა პრინტერის ხარჯიო. ერთი წუთი რა. დატა დაასრულეთ. ტენდენცია. შუა აპრილში. დატა დაასრულეთ. ხალხო სახში იჯეკით. ბატონო მინდა. აი რა.
ტენდენცია იმასთან დაკავშირებით, რომ საერთოდ ხშირად ხდება დიახ, ქართული ოცნების ხელისუფლების დროს ხარჯების გადახედვა და მაქსიმალურად ხდება იმის გათვალისწინება, რომ რაც არ არის აუცილებელი, ხოლო თანხები იქნეს გაცემული იმაზე, რაც აუცილებელია სასიცოცხლო ფუნქციონირებისთვის მუნიციპალიტეტის, ამ ტენდენციის მიხედვით ნამდვილად ყოველწლიურად ხდებოდა ადმინისტრაციული თუ ბიუროკრატიული ხარჯების შემცირება და საერთოდ მე გამიჩნდა განცდა, რომ სწორედ იქეთკენ მიყავთ თქვენ საქმე, რომ გინდათ, რომ იმდენად შემცირდეს და განულდეს ყველა ხარჯი, რომ პარალიზებული იყოს მუნიციპალიტეტის საქმიანობა, რომ ადამიანებმა მუნიციპალიტეტში ენთუზიაზმი იმუშაონ, არ მიიღონ ხელფასი, ქონდათ პროტესტი და ასე შემდეგ, სხვანაირად ვერ შეძელით და ასე გინდათ ამ ხალხის მადლობა. მუნიციპალიტეტის პარალიზება და ამ ხალხის გარეთ გამოყვანა და ვერ ეღირსებთ. მადლობა. კითხვა თუ გვაქვს სხვა კითხვები? ბატონი ლაშა და შემდეგ ბატონი ლევანი. კითხვა არ მაქვს, უბრალოდ რეპლიკის სახით, მართლაც აი ამდენი პოპულიზმი აღარ შეიძლება უკვე იმდენად რამდენადაც რომ თვითონ კარგად იციან, როდესაც საკრებულოში იყვნენ და კონკრეტული თანამდებობები ეჭირათ იმ პერიოდისთვის რა ხელფასები ჰქონდათ, რა საწვავები ჰქონდათ და მართლაც ამ 8 წლის განმავლობაში აბსოლუტურად ყველას ერთი წუთი ბატონ ლევან თუ შეიძლება სადაც თქვენს პერიოდში 2013 წლის ბოლოსათვის მუნიციპალიტეტის მე დღეს საკრე ანუ არ უნდა აცალოს ეს პროგრამა მაგათი საუბარი გააცადეთ. მასე და დემაგოგიას კაცნე უბრალოდ საკრებულოში როცა იყავიო ამას აკეთებ თქვენი გუნდის წარმომადგენლებზეა საუბარი ხო ხდება? 2020 წელია თუ ვინმესთან აქვს იმ ხალხს შეფესთან დაუსვას არასოდეს აბსოლუტურად მე დამეწყდა ჩემთვის ედროვებინოთ ესეთი რამე არ მომხდარა აი ვზივარ ჩუმად გისმენთ ხო შეიძლება ერთ სამი ჩამოვაყალიბო ჩემი აზრით და მერე გამჩეთ პასუხი შეიძლება ვტყვი შეიძლება არ ვტყვი შეიძლება ფაქტებით ვამბობ შეიძლება მართლაც საზოგადოებას შემყავს შეწყვეტა იქნებ მადლობთ ხო შეიძლება ერთი წუთი ლაშა პირდაპირ ციფრების გეუბნები ეს პრაქტიკა გაბატონა გთხოვთ ციფრებით ვამბობ პირდაპირ ციფრებით ვამბობ აი საზოგადოებას მიმართავ არა ნაციონალურ მოძრაობას მიმართავ საზოგადოებას ჩემს ეხლანდელი მდგომარეობიდან გამომდინარე საკრებულოს მოადგილეს ჰქონდა დაახლოებით 3700 ლარი ხელზე ეხლა მე პირადად ვაცხადებ საჯაროდ რომ აქვს 2620 ლარი ხელზე ასაღებად აი სხვაობა მითხარით საწვავი მაშინდელ მოადგილეს ჰქონდა 500 ლიტრი ეხლა არის 200 ლიტრი ანუ დანარჩენი საზოგადოება განსაჯოს თუ რაოდენ ამ 8 წლის განმავლობაში იმ ხარჯებზე საუბარი რომელზეც ეხლა მათ აქვს და პრეტენზიები და უბრალოდ შეფასება მათთვის მიმდნია მაგით უნდა დაბრუნება ხელისუფლებაში რომ აინასხაურონ დაგარგულება პირად ჩარტერებზე და თვითმფრინავით ვოიაჟებზე კიდევ აღარ ვეთქვი კაი კოლეგებო თუ კითხვები არა გვაქვს მე დავაყენებ კენჭის ყრაზე საკითხს კითხვები მინდა მე კენჭის ყრა ყოველგვარ სხვა საუბარს მეორე ხმაში მე ჩავერთვები და არ მოგცემთ უღლებას დიახ ბატონო თქვენ ბრძანეთ და შემდეგ ბატონი არჩილი მეგობრებო მე ახლა ბიუჯეტთან დაკავშირებით დეტალებში აღარ ჩავალ მაგრამ მინდა გითხრათ რომ ჩვენ როცა დეპუტატობის კანდიდატები ვიყავით და მოსახლეობასთან შეხვედრები გქონდა ჩვენ ყველას ხალხს საზოგადოებას ვპირდებოდით ამ ქალაქის განვითარებას და ყველაზე მნიშვნელოვანი იყო ინფრასტრუქტურული პროექტები და გვინდა ყველას რომ ეს ქალაქი იყოს ევროსტანდარტების დონეზე მოწყობილი და აი ამას ვამბობდით ყოველთვის ამიტომ მე ვფიქრობ რომ დღევანდელ ბიუჯეტში დამატებითი ხარჯები ეს პირდაპირ მოიცავს ასე ვთქვათ როგორც მედნარმა ბრძანა ინფრასტრუქტურულ პროექტებს რაც ჩემთვის მაგალითად დადებით მანიშნებელია და მნიშვნელოვანია ამიტომ კარგია რომ ინფრასტრუქტურული პროექტები ხორციელდება და ქალაქში მშენებლობა მიმდინარეობს მე წინა სხდომაზე ტემპებთან დაკავშირებით გქონდა ქალაქში მიმდინარე პროექტებზე რომ დაბალი ტემპები იყო მაგრამ გუშინ და გუშინწინ როცა გავედი და ვნახე კობალაძის, ინასარიძის ქუჩაზე, ჯავახიშვილის ქუჩაზე თითო მანქანა მუშაობდა, ეხლა ჯგუფები მუშაობს. ეს კარგი მანიშნებელია და კარგია. მაგრამ მე სათხოვარიც მაქვს ერთი და თხოვნაც მაქვს, რომ ჩვენ ადრე გქონდა საუბარი სპორტული, ასე ვთქვათ, ძალოსნობის მანეჟის გაკეთებასთან დაკავშირებით, ბატონებთან ამასთან დაკავშირებით ჩვენ გქონდა, ბატონი მერაბი საქმის ხურშია და ვფიქრობ, რომ მომავალი წლის ბიუჯეტისთვის თუ ამ საკითხთან დაკავშირებით ვიმუშავებ ძალიან კარგი იქნება, იმიტომ რომ ქალაქში ცოტა ხანში ჩვენ მიწა აღარ გვექნება, რომ ესეთი პროექტები განვახორციელოთ. დიდი მადლობა. ბატონო არჩევ ბრძანეთ.
ვსაუბრობ და ვისაუბრებ ახლა და აგენი ერთმანეთს უთხარით გადაძახება. კარგით. ბატონო დავაცადოთ რა ბატონო არჩილს გვაძლევს სიტყვას. თქვენ ბრძანეთ ბაღებთან დაკავშირებით, საბავშვო ბაღებთან დაკავშირებით, რომ შეძენასთან მიმართებაში მოხდება შემცირება. შემდეგ როგორც ვიცი, ამ წელში რამოდენიმე ბაღი უნდა აშენდეს, იმიტომ რომ შემცირება მოიცავს ერთიანად ყველაფრის მიმართ. ახალ ბაღებთან დაკავშირებით აქაც მოხდება შემცირება ავეჯთან შეძენასთან დაკავშირებით. ეს იგულისხმება თუ არა მეორე კულტურულ ღონისძიებასთან დაკავშირებით. ეხლა პანდემიასთან დაკავშირებით რა თქმა უნდა შეჩერებულია მასობრივი კულტურული ღონისძიებები. მაგრამ ეს ისეთი რამ არის, რომ ხვალდას ზეგე შეიძლება აღსდგეს ან დასტაბილურდეს ყველაფერი და ისე და ისე გაგრძელდეს. ამასთან დაკავშირებით როგორ გაქვთ მოფიქრებული შემდგომში და მასობრივი ღონისძიებებთან რომელი გაქვთ დატოვებული, გარდა იმისა, რომელიც თქვენ დაამატეთ. თქვენ დაამატეთ, ერთი ღონისძიება დაემატა. კი არ დარჩა ის არსებულ და დაემატა. აი რომელიც იყო დაგეგმილი, მათგან რომელი გაქვთ დატოვებული მასობრივი ღონისძიებებიდან. და ერთი ასეთი შეკითხვა კიდე. შემცირების ხარჯზე მე გულისხმობ მიზერულ თანხებს, მიზერულ ხელფასებს. იგივე ბაღებთან მიმართებაში და ასე შემდეგ. ხომ არ მოხდება, ხომ არ ფიქრობთ ხელფასების დამატებას? მოდი დავიწყებ ამ ბოლო კითხვიდან. ხელფასების დამატებაზე ამ ეტაპზე ეს არის მიმდინარე ბიუჯეტი და მუშაობა შესაბამისად ვერ განიხილება და არც განხილულა, რაც შეეხება მომავალი წლიდან უბრალოდ ამაზე წინასწარ საუბარი შეუძლებელია, იმიტომ რომ აწი დაიწყება და უკვე სექტემბრიდან იქნება მომავალი წლის ბიუჯეტზე, ასე ვთქვათ, მუშაობა და დაწყება. გარდა ამისა, აუცილებლად იქნება გათვალისწინებული ქვეყნის ის ეკონომიკური პარამეტრები, რის საშუალებასაც ასე ვთქვათ, ქვეყანაში არსებული ეკონომიკა მოგცემს და ამ კუთხით მიღებული შემოსავლები, ამიტომ ამ კითხვაზე გაცემა ამ ეტაპზე გამიჭირდება, იმიტომ რომ არანაირი მუშაობა, ასე ვთქვათ, მატებასთან, ან შემცირებასთან, ან კლებასთან არ განხორციელებულა და არ განხილულა. ვინაიდან ჯერ ვერ მოხდება ერთიანად შეჯერდება ქვეყნის პარამეტრები, ამ პარამეტრების მიხედვით მუნიციპალიტეტი ითვლის საკუთარი შემოსავლობების შესაძლებლობების ზღვარს და ამ ზღვარის მიხედვით იმ აუცილებლად საჭირო ინფრასტრუქტურული სამუშაოები, აუცილებლად საჭირო სოციალური პროგრამები, აუცილებლად საჭირო ჯანდაცვის პროგრამები და ის აუცილებლად საჭირო მუნიციპალური სერვისების განვითარების შემდგომ შეიძლება მოხდეს სახელმწიფო პოლიტიკის გადახედვა, რასაც ჯერჯერობით არანაირი მუშაობა არ არის დაწყებული და ვერც იქნება, იმიტომ რომ დაახლოებით აგვისტოს შუარიცხვებიდან დაიწყება იმ საერთო ქვეყნის ეკონომიკური პარამეტრების განახლების შემდგომ. რაც შეეხება შემდგომ საკითხს კულტურული ღონისძიებებით და სპორტის ღონისძიებებით, უბრალოდ ყველა არსებული ღონისძიება იმდენად მასშტაბური და ისეთი მიმართულებებით იყო გათვლილი, რომ არსებული შეზღუდვების გათვალისწინებით და რიგი ღონისძიებების გაწერის პერიოდები უკვე გავლილია ამოღებული იქნა, ერთადერთი დარჩენილი იქნა დამატებული იქნა ახალი ღონისძიება ეს ზაფხულის ფესტივალი ბათუმში, იმიტომ რომ სხვა გარემოებებით და მოგეხსენებათ პროგრამული გაწერა ხდება და სხვა კრიტერიუმებით ჩატარდება ღია სივრცეში თავისი წესების დაცვით და მსგავსი. გარდა მაგისა, განათლების სამსახურს რჩება ერთი ღონისძიება, ეს არის თავისუფალი ინიციატივები 140,000 ლარის ფარგლებში სხვადასხვა აქტივობების, ასე ვთქვათ, მოქალაქეთა და საზოგადოების მომართვიანობის მიხედვით შესაბამისი კომისია განიხილავს და შეიძლება შედგენილი იქნეს, ეს მიმართულებები იქნა დატოვებული, სხვა ყველა ამოღებულია. სახაზინო ღონისძიებები, რა თქმა უნდა, რაღაცა ფორმით მისი ჩატარება მოხდება. ამასთან დაკავშირებით დაგისვით მე კითხვა ძირითადად. იწყება ამ წელში იწყება სახაზინო ღონისძიება. ეს ფესტივალი არა, სახაზინო მე წლების განმავლობაში კულტურის მუშაკი ვიყავ. სახაზინო ღონისძიება იწყება ამ წელში და გადადის შემდგომ წელში. ის ითოლება ამ წელის ღონისძიება. გაუქმებული როგორც ასეთი არ არის. ჯერჯერობით ანუ დევს ბიუჯეტში. მადლობთ. ბატონი მიშა, შემდეგ ზურა, ლევან თქვენ ხო ბრძანეთ? თუ კიდე გაქვთ. კაი ბატონო, მიშა შემდეგ თქვენ, შემდეგ ზურა და შემდეგ მერს მინდა უთხოვო. ლევან, ვინ გაკადრათ ბატონო ლევან? ვინ გაკადრათ ბატონო ლევან? ბრძანეთ ბატონო მიშა. მოგესალმებით კოლეგებო. სამწუხაროა რა თქმა უნდა ის რომ ასეთ ფორმატში განვიხილავთ დღეს ბიუჯეტს და დღეს მთელ სოფლიოს ის პრობლემა გააჩნია რომ აბსოლუტურად ყველა ქვეყანას, ყველა ქალაქს, ყველა მუნიციპალიტეტს მოუხდა თავისი ბიუჯეტის გადახედვა.
სამწუხაროა რომ რა თქმა უნდა კლება გვაქვს შემოსავლებში, მაგრამ მინდა დიდი მადლობა უთხრა მერიის სამსახურს, მთელ გუნდს, რათა მე ვფიქრობ, რომ ოპტიმალური ბიუჯეტია და არის მორგებული მთლიანად მოსახლეობაზე და ის ძირითადი პრობლემები, რომელიც დაგეგმილი გქონდა, რომელიც აღმოფხვრაც, ის პრობლემები აღმოფხვრილი იქნა და შემცირებული არის ზუსტად იმ ნაწილებში, რა ის შემცირება შეიძლებოდა. რა თქმა უნდა, ეს 300,000 ძალიან დაბალი ციფრია მოკლებაში, მაგრამ მინდა გავახსენო კოლეგებს, რომ თავიდანვე არ იყო ჩადებული ხარჯვით ნაწილში და თუ არ იყო ჩადებული, ვერც მოაკლებდნენ. და ამიტომ ეს ციფრი ასეთია და ეს არის რეალობა და ეს უნდა მივიღოთ, просто ციფრად კი არ უნდა ვახსენოთ, არსებული რეალობა ასეთი გვაქვს. მადლობა. კიდევ დიდი მადლობა მინდა უთხრა აჭარის მთავრობას, ის თანხა, რომელიც თანხაც იყო გამოყოფილი, მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ თანხის გარეშე რეალურად ვერც ერთი პრობლემა ვერ იქნებოდა მოგვარებული და კიდევ იმ დონორ ორგანიზაციებს, რომელებაც გაითვალისწინეთ ჩვენი პრობლემები, ჩვენი დღევანდელი რეალობა და პრაქტიკულად უპროცენტოდ ყოველივე პირგასამტეხლოს გარეშე და ყოველი პროცენტების გარეშე გადავგვივარდეს 2 წელზე, ეს ძალიან დიდი პარტნიორული ჟესტია. და ერთი თხოვნა მექნება, რა თქმა უნდა, ბატონ ბერთანაც, ფინანსურ სამსახურთან, რომ ყოველთვის ვერ ვიქნები სხვაზე დამოკიდებული, თუ იქნება საშუალება მომავალი წლის ბიუჯეტში მაქსიმალურად რო იყოს გადახედილი შემოსავლების ნაწილი, რომ რათა ბევრი შემოსავალი კონდეს, იმიტომ რომ მომავალი წელიც როგორი იქნება, რა იქნება, რა ვითარებაში განვითარდება, ეს დღევანდელი პროცესი როგორ გაგრძელდება, რამდენი ტალღა გველის წინ, როდის შემოვა მედიკამენტი, არავინ არ ვიცი პრაქტიკულად და რომ ეს ყველაფერი იყოს გათვალისწინებული მაქსიმალურად, იმიტომ რომ რეალურად რომ დავძლიოთ ყველა პრობლემა. მადლობა. მადლობთ ბატონო ვიშა. ბატონი ლევანი და მოიწურა შემდეგ მე მოსახლეებს სიტყვას. დიახ ბატონ ლევანი. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, რა ვიცი, მე გადავხედე ამ ბიუჯეტს და ნამდვილად ვერ ჩავთვლე, რომ ეს არის რაღაც კრიზისული ბიუჯეტი, იმიტომ რეალურად თქვათ რა თქვენ არაფერს არ ამცირებთ რა. არც ხარჯებს იმცირებთ. არანაირად. სადაც 24 მილიონი ლარი და თქვენ გუშინ მითხარით კომისიის ხდომაზე, რომ ეს თანხა KFS-თან მოლაპარაკებით მომავალ წელს გადაიდო და ეხლა რაღაც სხვანაირად თქვენ, რომ ცენტრალური ბიუჯეტი გვიფარავს ამ თანხას. გავაკეთო განმარტება, ხო? კაი, ჩავინიშნოთ და შემდეგ მითხარით. ქალბატონმა ნატალიამ დიდი ზარზეიმით აღნიშნა, რომ ხარჯებს ამცირებენ თურმე ყველა ცვლილების დროს და იმცირებენ. ქალბატონო ნატალია, ჩახედეთ ამ ბიუჯეტს, მაინტერესებს? შეხედეთ? ნახეთ? დასვით კითხვა ბატონო ლევანი. არა, მაინტერესებს, იმიტომ დიალოგი ლევანი. ბიუჯეტი სულ სხვა რაღაცას ლაპარაკობს რა. თქვენ გაქვთ მომუშავეთა რიცხოვნებაც გაზრდილი გაქვთ, როგორც ყველა ჯერზეს დიდ ხოლმე. თუ არ გაქვთ, მითხარით, რომ არ გაქვთ. 5 ერთეულით გაქვთ გაზრდილი, ხო წერია თეთრი ჭავზე. და თქვენ მეუბნებით, რომ თურმე რაღაცეებს იმცირებთ. დიდი ბოდიში, მაგრამ არაფერს არ იმცირებთ. რაც შეეხება საქონელ და მომსახურებას და 300,000 სასაცილო თანხა 300,000. თქვენ ბაღები არ ფუნქციონირებს, თქვენ ხო ეს კარგად იცით. იქაური კომუნალური გადასახადი ხო აქ ისახება რა, რომელს შემცირებაზე ლაპარაკობთ, რა შეამცირეთ, ის შეამცირეთ, რაც არ დაგიწვიათ გაზი და დენი, იმაზე ლაპარაკობთ, ეს არის შემცირება. თქვენთვის არა ეს კითხვა გაგუხდილია, თქვენთვის ბატონო მერო და თქვენთვის აგერ ორგანიზაციების წარმომადგენლებო. და ეს ბაღების გაერთიანება, ჯერ პროდუქტების დარიგება, იქედა რამდენად შესაძლებელია ეს სოციალური პროექტია, ეგ კიდე დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, რამდენად სწორად ხდება ამის გაკეთება. რატო რომ ვიღაცამ ტენდერი მოიგო, არ შეგვეძლო გაგვეჭირებია ეს ტენდერი და ეს თანხა თუნდაც სოციალურში გადაგვეტანა და იქ აგვესახა? ალბათ შეგვეძლო. რაც შეეხება შეფასებებს გავაკეთებ რა. მე აქ ვერ ვნახე ვერც ერთი პუნქტი, რომელიც სოციალურად დაუცველ ადამიანს შეეხება და რაღაც შეღავაც გაუწევს. დამატებით ვერც ერთი პუნქტი ვერ ვნახე, როცა ადამიანებმა დაკარგეს სამსახურები. დაკარგეს ლუკმა პური და აქ არც ერთი თეთრი არ გაქვთ თქვენ ამაზე ჩადებული. ამაზეა საუბარი, რომ რაღაც მოვიკლოთ, თუნდაც ის გადაადგილების საშუალება მანქანაა და დავამატოთ მაგკუთხით, მაგრამ აქ ეს ნოლია, არაფერი არ გაქვთ დამატებული. არც ერთ ორგანიზაციაზე, არც ერთ ტურისტულ ობიექტზე არ გაქვთ, არც ერთი თეთრი გამოყოფილი და თქვენ 23 მილიონი შეგიმცირდათ. საიდან შემოსავალი, ეს არის კაზინოების მოსაკრებელი. კაზინოები რასთან არის დაკავშირებული? ტურიზმთან. რაღაც თანხა მაინც ჩაგვედო იმ ორგანიზაციებისთვის, რომ მომავალ წელს მაინც შემოიტანონ თანხა და ხელი შეგვეწყო, ხო, თუნდაც ორგანიზაციულ დონეზე. არც ერთი თეთრი ამაზე არ მეტყველებს და არ არის ასახული. მე მგონი თქვენს დამეთანხმებით ამაში, ხო?
რაც შეეხება ხო, რა თქმა უნდა, ახლა არ დამეთანხმები, მაგრამ არა, განმარტებას დეპუტატები არიან და ისინი ან დამეთანხმებიან, ან არა. ახლა განმარტებას რა თქმა უნდა გააკეთებთ. კი ბატონო, მაგრამ არც ერთი თეთრს ვერ ვხედავ იგივე ჩემი კოლეგებისთვის გამოყოფილ ვერც ერთ თეთრს, რომლებაც იბრძოლეს და თუნდაც ამ ქალაქს და აჭარას ააცილეს საფრთხე, თუნდაც მიშას კოლეგებს გულისხმობ. ვერც ერთ თეთრს ვერ ვხედავ ამ ადამიანებისთვის. სახელმწიფოს მხრიდან, როცა კერძო ორგანიზაციები რაღაც დახმარებას აკეთებდნენ ამ კუთხიდან. ხო შეიძლებოდა ელემენტარულად ეს გაგვეკეთებია მაინც. რაღაცით გვეთქვა, რომ რაღაცით სოლიდარულები ვართ, თუნდაც იმ ადამიანებთან, რომლებაც სამსახურები დაკარგეს. თუნდაც იმ ადამიანებთან, რომლებიც პანდემიას ებრძოდნენ. ხო შეიძლებოდა ამის გაკეთება. კოლეგებო, თქვენ გეუბნებით. თუ გვაქვს ამის სურვილი, შეიძლება მაშინ ცვლილება გავაკეთოთ და გავაკეთოთ ეს დახმარება. რა ხარჯი გაიღეთ პირადად თქვენ? მე გავიღე მაგალითად 2700 ლარი გადავიდე. მე თქვენგან განსხვავებით არ ვლაპარაკობ ხელმოქმედებაზე, რომელსაც ვაკეთებ. მადლობა. კოლეგებო, მადლობა. ბატონო, თამაზი. მადლობა, კოლეგებო. თამაზ. მადლობა, კოლეგებო. გადაიხადე და მეხუთეს ხდომა მაგას იძახი. ნახევარი ფასი გადაიხადე და მეხუთეს ხდომა მაგას იძახი. ყველას ხდომაზე მაგას. მადლობა ბატონებო. თამაზ. ბატონო ხელფასი მეიკელი მანქანიდან ჩამოდი, ბენზინის ხარჯი დაზოგე და ეს გააკეთე. მადლობა. ისა ბატონო მირდან. მადლობა. არაფერი არ გეკნიათ. ბიუჯეტის ჭამელები ხარ ჩვენ. მადლობა. მართლე? მადლობა. მადლობა. ძალიან თავს. ძალიან თამაშ რა გჭირს თამაშ. მადლობა. ისა ბატონო მირდან. მადლობა. სადავართ ლევან სიცხვილია. საზოგადოება უყურებს საბას და სიცხვილია რა. გაძლევთ სიტყვას და იქ თქვით რაცაა სიცხვილი, გაძლევთ სიტყვას. საზოგადოება ძალიან კარგად ხედავს. ბატონო მირდან, თუ სურვილი გაქვთ, დაწერეთ განცხადება და ბენზინს აგაკლებთ, მზადებას დაუწერეთ. თუ სურვილი გაქვთ, ბენზინის ლიმიტს აგაკლებთ. ბატონო სულიკო, ერთი წვეთი ბენზინით არ მისარგებლია, ერთი თეთრი ხელფასის გარდა მე ამ საკრებულოში, რაც 3 წელია ვარ, არ ამიღია არაფერი. არც სამივლინობა, არაფერი შეგიძლიათ გაასაჯარო. მაგრამ აქ ჩემზე და თქვენზე კი არ არის. მე ვამბობ, რომ ბიუჯეტი შემოდის და ძალიან გთხოვთ, დამაცადოთ მუშაობა, ნორმალური მუშაობა. ძალიან გთხოვთ რა. უკვე 3 წელი გავიდა უკვე და ყველას ხდომაზე. აქ გააკეთებთ გარბით გვაქვს ხდომის შემდეგ. ბატონო ელდა, ბრძანეთ. კი ბატონო, განმარტებას გავაკეთებ ბატონ ლევან თქვენის ნებართვით, სესხებთან დაკავშირებით მოგეხსენებათ, სესხის ძირი მსესხებელი არის სახელმწიფო და შემდგომ თანამსესხებელი მუნიციპალიტეტი. სესხის გადავადება, რა თქმა უნდა, KFE ბანკთან შეთანხმებით მოხდა, ვინაიდან თანამსესხებელი და კონტრაქტორი ჩვენცა ვართ. უბრალოდ ცენტრალურ ბიუჯეტმა აიღო ვალი წელს, რომ ის გადაიხდის და ჩვენ გვაპატყანო, ასე ვთქვათ, არა, ცენტრალური ბიუჯეტი წელს გადაიხდის და ჩვენ არ გადავიხდით წელს და შემდგომ 2 წელში გადავხდით ცენტრალურ ბიუჯეტს. იგივე ტრანსფერის დავაცადოთ საუბარი. ეს იყო მიმდინარე წლის მიჩვეულები იყვნენ ბიუჯეტის საკუთარ თავზე გადათამაშებას. არა, კი ბატონო, ეს იყო სამომავლო თემაა და იქნებ დაყენებული დიდასტურეთ ბატონ ლევან, ეს იყო ბატონო ლევან, შემდეგში შეიძლება ჩამოგვაწერონ და დაველოდოთ ცენტრალურ ბიუჯეტს. ეს იყო მიმდინარე წლის გეგმა. დიახ.
ეს იყო მიმდინარე წლის გეგმა, ისევ და ისევ დავაზუსტებ, სამომავლო წლის გეგმაზეც რა თქმა უნდა მიდის მუშაობა და აქტიურად არის შესაბამის კუთხით გადადგმული ნაბიჯები, ეს რაც შეეხება KFS-ს. მეორე საკითხთან დაკავშირებით, ტურისტულ სეგმენტთან დაკავშირებით, რომელიც მხარდაჭერასთან და შესაბამის ღონისძიებების გატარებასთან დაკავშირებით. ბიუჯეტის მიღებული შემცირებული შემოსავლები, ეს არის ქონების გადასახადის, საშემოსავლო გადასახადის ნაწილი და დამატებითი ღირებულების გადასახადი. ცენტრალურ დონეზე, სახელმწიფო დონეზე მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც მსგავსი ტიპის სახელმწიფო საწარმოებს არსებული გადასახადები გადაუვადდა წლის ბოლომდე. პირდაპირი კავშირით ანუ სახელმწიფოს გადაწყვეტილებით გადაუვადდა კერძო სუბიექტებს. უკაცრავად შეიძლება შემეშალა ანუ პირდაპირ პოლემიკაში არ გვიდა ბატონო ლევან. ზუსტად მაგას ვხსნი ბატონო ლევან. კარგი რა ლევან. პირდაპირ არ მივდივარ ბატონო ლევან, რა კავშირშია? ზუსტად ეგ არის კავშირში ჩვენთან, ვინაიდან ეს გადაწყვეტილებამ შესაბამისად შეგვიმცირა შემოსავალი და ჩვენ ვერ ვღებულობთ შემდგომ გადაწყვეტილებას. მაშინ არ გადაუვადებოდა, შემოვიდოდა ეს შესაბამისი ქმედებითი ნაბიჯი შეიძლება გადაგვედგა, მაგრამ ცენტრალურ დონეზე როდესაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება, შეგვიმცირდა შემოსავლები, შესაბამისად მათ მიიღეს შეღავათი და ჩვენ დაგვაკლდა ფინანსური რესურსი. ეს ერთი ნაწილი. რაც შეეხება 300,000 ლარიან შემცირებას ადმინისტრაციული. ეს 300,000 ლარიანი შემცირება არის მერია საკრებულოსის 300,000 ლარი, სხვა შემთხვევაში 3 მილიონ ლარამდე არის. და ის ბაღებთან დაკავშირებული დაახლოებით 926,000 ლარამდე თუ ზუსტად არ მახსოვს, სხვადასხვა ავეჯის და ტექნიკის შეძენასთან და შემცირებებია საერთო ჯამში კომუნალური ხარჯების ჩათვლით. ხელფასები არ არის არსად შემცირებული გიდასტურებთან. რაც შეეხება იმ შტატების დამატებას, მოგეხსენებათ 1 სექტემბრიდან შედის საქართველოს მასშტაბით ბავშვთა უფლებების დაცვასთან დაკავშირებით შრომით კოდექსი. აღნიშნული საკითხთან დაკავშირებით, რომელიც ცენტრალურმა ხელისუფლებამ საქართველოს პარლამენტმა მიიღო, ამ დაცვის უზრუნველყოფის მიზნით დაემატა ეს პოზიციები და არა სხვა რაიმე სხვა ტიპის ადმინისტრაციული უზრუნველყოფით. და ამ ბავშვთა უფლებების დაცვით, ამ სოციალური პირობების დაცვით, რომელიც მუნიციპალურ ტერიტორიაზე ჩვენს ორგანიზაციაში დასაქმდება, მათ უნდა უზრუნველყო. ამას არჩევს შესაბამისი სტრუქტურულად სადემატება ამის. აი. კარგით, მადლობა. მადლობა. კაი კოლეგებო, კითხვების ამოიწურა. ბატონ არჩილს ვთხოვთ. ბატონო არჩილ ვთხოვთ. კოლეგებო ყურადღება, ბატონო არჩილ ვთხოვთ. მოგესალმებით. ძვირფასო საგრებულოს წევრობა, მედიის წარმომადგენლებს მივესალმები ჩვენს თანამოქალაქეებს და სამსახურის ხელმძღვანელებს. ბატონ ლევან ბოდიჟი. აქ გაჟღერებული სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით მე მინდა რომ მოკლედ შემოვიფარგლო, იმიტომ რომ ფორმატი და დროც არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ესეთ დეტალებში კარგად ახსნა ბატონმა ედნარმა რიგი საკითხები, რაც ბიუჯეტთან არის დაკავშირებული, მიუხედავად ამისა, მაინც ნებათა ხელვა გამოიწვია. რაც შეეხება პანდემიისა და კრიზისის მართვას, ამ კუთხით ვერ დავეთანხმები მე იმ შეფასებებს, რომ რაღაცები არ იყო გათვალისწინებული, ვიღაცამ რაღაც არ გაითვალისწინა და ასე შემდეგ. ჩვენი ქვეყანა და ჩვენი ხელისუფლება პირველ რიგში მსოფლიოს მასშტაბით არის ერთ-ერთი მოწინავე ეპიდემიასთან ბრძოლაში და ეპიდემიასთან ბრძოლას დამეთანხმებიან სამედიცინო სფეროს წარმომადგენლები, წინასწარ ვერც ერთი ბიუჯეტი ვერ განსაზღვრავს, წინასწარ ვერც ერთი უწყება და ვერც ერთი სახელმწიფო ვერ განსაზღვრავს, მათ შორის ისეთი ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოები, რომელთაც ჩვენზე ძალიან მეტი შემოსავალი და საბიუჯეტო რესურსი გააჩნიათ. აქედან გამომდინარე, ისევე როგორც ქალაქის მუნიციპალიტეტს ბუნებრივია სრულიად ქვეყანას მოგვიწია ფეხდაფეხ მივყოლოდით იმ რეგულაციებს, იმ შეზღუდვებს და ბრძოლის იმ მეთოდიკას, რომელიც დასახა ცენტრალურმა ხელისუფლებამ. ცენტრალური ხელისუფლების დონეზე ყველა ფაზაზე განსაზღვრული იყო ყველა იმ ადამიანის, მათ შორის მოწყვლადი ჯგუფების, მათ შორის სოციალური საჭიროებების და ყველა იმ შეზღუდვის, რომელიც კიდევ ერთხელ ვიძახი ჩვენი ძვირფასი ეპიდემიოლოგების მეთვალყურეობის ქვეშ ხდებოდა, ფეხდაფეხ მიყოლა ყველა იმ პროტოკოლით, რაც იყო დადგენილი საერთო ჭრილში.
აქედან გამომდინარე, ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი ქვეყნის ხელმძღვანელობის მათ შორის ჩვენი მუნიციპალიტეტებისაც და მათ შორის ბათუმის მუნიციპალიტეტსაც გარკვეულწილად ვიყავით პირველები, მათ შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის კუთხით პირველები ჩვენ ვიყავით, ვინაც სადეზინფექციო სამუშაოები გავაკეთეთ, დისპენსერები დავამონტაჟეთ და ასე შემდეგ, მაგრამ იყო საკითხები, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ და კარგად აიხსნა აქ, რომ არის ცენტრალურ დონეზე მოსაგვარებელი და არ აქვს მნიშვნელობა ჩვენი თანამოქალაქისათვის, ჩვენი ქალაქელისათვის, რომელი რგოლი და რომელი უწყება მოაგვარებს ამ პრობლემას. აქ ყველანი ვართ ერთიანი და ერთიანობის გარეშე საერთო ინტერესების დაცვის გარეშე გამორიცხული არის ყველა ტიპის გადაწყვეტილება იყოს წარმატებული. ამიტომ კიდევ ერთხელ, რა თქმა უნდა, ვაგრძელებთ, არცად არ წასულა ეს პანდემია, არცად არ წასულა ინფექცია, ვაგრძელებთ ინფექციასთან ბრძოლას, რა თქმა უნდა, ფეხაწყობით, რა თქმა უნდა, იმ რეგულაციების გათვალისწინებით, რაც აქვს ზოგადად სამედიცინო სფეროს ძალიან ხვალწმოსილ ადამიანებს და ბუნებრივი არის, რომ მოუწოდებ ყველა თანამოქალაქეს და ყველა ჩვენთაგანს, რომ ის რეგულაციები განუხრელად დავიცვათ, რათა არ მოხდეს დამძიმება სიტუაციის და არ დაგჭირდეს შემდგომი შეზღუდვების შემოღება. ეს რაც შეეხება პანდემიასთან ბრძოლას და ბრძოლის საკითხს. რაც შეეხება საფინანსო რესურსების გავიგე ბატონ ლევან, გავიგე, მაგრამ თქვენი განცხადებებიდან გამომდინარე ბატონო ლევან ბიუჯეტში რაც ჩანს ახლა ბიუჯეტს რო დაუბრუნდეთ ისე ბატონო ლევან ის კონკრეტული რაღაც ციფრებზე გამოგიდება და 300,000-ით არ შემცირდა და 500,000-ით არ შემცირდა საერთო ჯამში ჩვენ წარვადგინეთ ბიუჯეტი რომელმაც შესაძლებლობა უნდა მოგცეს რომ გავაგრძელოთ წინსვლა, გავაგრძელოთ ინფრასტრუქტურული პროექტები, დაემატოს ახალი ინფრასტრუქტურული პროექტები ხარჯვით ნაწილში. სწორად აღნიშნა ბატონმა მიშამ, რომ წლის დასაწყისში ბიუჯეტი დაგეგმილი იყო საკმაოდ ოპტიმალურად, ხარჯვითი ნაწილი, ადმინისტრირების ნაწილი იყო საკმაოდ შემცირებული. ეხლა თქვენ თუ გთავაზობთ იმას, რომ საკრებულოს მერიის და მერიის სამსახურების ფუნქციონირება უნდა შევაჩეროთ, ახლა მაშინ ვერ დაგეთახმებით, ჩვენ სამუშაო გვაქვს.